სოფო, ახლა ძალიან საინტერესო თამაში იწყება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს 5 ფანტაზიორი. მოდი მოусმინათ. მე მგონი საკმაოდ რთული დავალებაა. მოდით მე დაგირიგებთ მინიშნებებს და თქვენ უნდა იყოჩაღოთ. არ იცით რა იქნება, მაგრამ მე მგონი მოახერხებთ. მოდით ქალბატონიდან დავიწყოთ. ქალბატონი კატო, ფერია რომ ვიყო, რას გააკეთებდი? ბატონი ლუკა, სოფლიო პრეზიდენტი რომ ვიყო, კარაქიანი პური ისე კარგად შეჭამე, რომ პრეზიდენტობასაც მე მგონი მოახერხებ. ბატონი გრიგოლი, ჯადოსნური ჯოხი რო გქონდეს, რას იზავდი? დათოს ჯადოსნური საათი რო გქონდეს, რას გააკეთებ და ირაკლის ჯადოსნური ფეხსაცმელი რო გქონდეს და ნიკოლოს უჩინმაჩინის ქუდი. ვა, რა მაგარია? მე უჩინმაჩინის ქუდი რომ მქონდეს, გავქრებოდი და ჩუმად ხალხს დავეხმარებოდი. მომეწონა, კარგია. ყოჩაღ ბიჭო. მე ჯადოსნური ფეხსაცმელები მთელ დედამიწას შემოუვლიდი, მაგრამ კოსმოსში ვერა. მაგრამ გინდა კოსმოსში, ხო? ფრთებიც გინდა რომ გქონდეს ფეხსაცმელებთან ერთად. მაგრამ ფეხსაცმელების კარგი, არა უშავს. დათოს? მე რომ მქონდეს ჯადოსნური საათი, უკან დავბრუნებოდი და ვნახავდი, როგორ ცხოვრობდნენ ინდიელები. და ბევრ საინტერესო რამესაც ვნახავდი. გიყვარს ინდიელების ცხოვრება? კითხულობ რამეს ინდიელებზე? ალბათ ბევრს კითხულობ და იმიტომ დაგაინტერესა, ხო? კითხულობდი თეთრბელად. ყოჩა. თქვენ შვენიერო ქალბატონო? მე ჯადოსნურ ქვეყანას წავიდოდი. ჯადოსნურ ქვეყანაში წახვიდოდი. რა არის ჯადოსნური ქვეყანა? როგორ წარმოგიდგენია? რა ხდება იმ ქვეყანაში ისეთი, რაც აქ არ არის? ბევრი კამფეტები და შოკოლადები? ციდა რო ცვიოდეს? გიყვარს ტკბილეული? ყოჩა. რა კარგია. მე ხა ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ილუზიონისტი გავხდებოდი და ყოველას თავს მოვაწოლებდი და რო არ ეგონოთ ბლეფი არისო. ისეთ ილუზიონისტი იქნებოდი, ისეთი რომ ნამდვილი იყოს და არავინ ეჭვი არ შეეპაროთ რო ტყუილია? ყოჩა, კარგი სურვილია. ლუკა, შენ შვენიერო და ლამაზო? მე სოფლიო პრეზიდენტი რო ვიყო, ეკლესიებს სამშენებლი გაჭირებულ ხალხს დავეხმარებოდი და ბევრ კეთილ რამეს გავაკეთე. ყოჩა, ყოჩა, ლუკამ აპლოდისმენტები ნამდვილად დაიმსახურა. ბრავო! ბრავო! მე მგონი შემდეგი მუსიკალური ნომრის დრო დადგა და ქალბატონი კატო გვიმღერებს ახლა. ოღონდ არ ვიცით რას გითხარი, რას გვიმღერებ. შემოდგომი სამბა. მანაგეთ. გამარჯობათ, მე ვარ კატო ჭიაბრიშვილი და უნდა გიმღეროთ შემოდგომი სამბა. ნახე როგორ გვირგვინი უნდა დავიხურო თავზე. ოქროსფერი თოვლი
შევიდა.